Incidenti Rusavi Tbilisi samarshuto taksebis avtosadgomze ertmanets im kompaniis mzgolebi daopirispirden romelta mgzavrobits Rusavidan Tbilisis mimartulebit gadaqhavt kompania Intertransis mzgolebma konkurenti kompaniis Varketelis taksis mzgolebs mgzavrobis transportireba aukrzales samarshuto taksebidan trafaretebi chamoxnes da daamtruies ra gaqhta dapirispirebis mizezi nakhet Maka Lashkhias reportashi pekhebi tamprebde da khvetane pepi aiven ro makanadunade Компания Варкетилис таксис диспетчери ихсенებს რომ Интертрансис ასამდე მძღოლი ავტოსადგომზე კონკრეტული მოთხოვნით მოვიდა. კერძო ტაქსის მძღოლებს მგზავრების ტრანსპორტირება აუკრძალეს. სადგურზე მყოფი მგზავრები სამარშრუტო ტაქსში გადასვეს და ტრაფარეტები დაუმტრიეს. შემთხვევა დაახლოებით დილის 10 საათისთვის მოხდა. უცბად მიჩვენა დაუწყეს ტრაფარეტების ჩართმევა და მიწაზე დახეთქება და წიხლებიზე შედგომა და ერთი ამავე და დაჯერ დამოკრება დაიწყეს ბიჭებზე რომ თუ არ გაჩერდებით არ დაიშლებით დაგიმტროთ მანქანებს. შემთხვევას არ უარყოფენ ინტერტრანსის მძღოლებიც. ამბობენ რომ კომპანია ვარკეთილის ტაქს მგზავრები რუსთავიდან თბილისის მიმართულებით უკანონოდ გადაჰყავთ. მძღოლებმა კერძო სამარშრუტო ტაქსების აკრძალვის მოთხოვნით აქციაც გამართეს. რამდენჯერმე ჰქონდა გაფრთხილება მიცემული რომ არ ემოძრავათ მათ და ჩვენთვის არ წაერთმიათ მგზავრი. ჩვენ ვართ ხელშეკრულებით გაფორმებული მძოლებით ტენდერში მოგებულ კომპანიასთან და ვიხდით გადასახადს, შეგვაქვს მოსაკრებელი და ესენი დადიან სრულიად უკანონოდ, ესე გვაცლიან ხალხს და არანაირ გადასახადს არსა და აბსოლუტურად არიხტიან. ორ კერძო კომპანიას შორის დაპირისპირება, ასე აფასებენ რუსთავის მერიაში მომხდარ ფაქტს. ტრანსპორტის განყოფილების უფროსი დავით გიორგაძე ამბობს, რომ ორივე კომპანიას არსებობის კანონიერი უფლება აქვს. ერთის მხრივ საუბარია ნებართვაში გამარჯვებულ კომპანიაზე ინტერტრანსზე რომელმაც გამოიმარჯვა M2 M3 კატეგორიაზე მინივენის თემა არ არის საკანონმდებლობაზე დარეგულირებული ანუ კანონი არ არის შესაბამისი რომელიც დაარეგულირებს აღნიშნულ საგიც ფაქტით შინაგან საქმეთა სამინისტრო უკვე დაინტერესდა საქმეზე წინასაგამოძიებო ღონისძიებები მიმდინარეობს რუსთავის პოლიციაში უკვე დაიკითხნენ ვარკეთილის ტაქსის მძღოლები